თავისი აზრი. შედეგები შეიძლება მოყვეს ენგურ ჰესის სიახლოვეს ახალი ჰესის, ხუდონ ჰესის აშენებას. ამის შესახებ დასკვნას პოლონიდან ჩამოსული საერთაშორისო ექსპერტები დადაბენ. ისინი დღეს ენგურ ჰესის კაშხალზე იმყოფებოდნენ. დათვალიერეს ენგურ ჰესი და მიმდებარე ტერიტორია შეხვდნენ ენგურ ჰესის ხელმძღვანელობას და დირექტორთა საბჭოს. უცხოელ ექსპერტთა ჯგუფში სეისმოლოგები, ეკოლოგები, გეოდეზისტები და გარემოს დამცველები შედიან. ექსპერტები დღეს ფაჟის მოსახლეობასაც შეხვდნენ. ამ ვიზიტის მიზანია, რომ ადგილზე გავეცნოთ სიტუაციას, რაც დაგვეხმარება სწორ რეკომენდაციებში. ჩვენ ადგილზე გვინდა შევისწავლოთ, რამდენად იმოქმედებს ხუდონის მშენებლობა გაუმჯობესებული ელექტროენერგიის მიწოდებაზე. დაგეგმილი გვაქვს შეხვედრები ადგილობრივ თვითმმართველობასთან. ჩვენ გვინდა მათი აზრი გავითვალისწინოთ. საველე სამუშაოების შემდეგ ჩვენ გვექნება შესაძლებლობა შევიმუშაოთ რეკომენდაციები, რომლებიც შემდგომ შევა ერთიან ანგარიში, რომელიც საბოლოოდ მომზადდება გარემოს დაცვის სამინისტროსთვის, რათა გაითვალისწინონ საბოლოო გადაწყვეტილების მიღებაში.